მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ცერცვაძე, მეშვიდე კლასის მათემატიკის მასწავლებელი. იმედი მაქვს მიმდინარე ტელე გადაცემების ფარგლებში მათემატიკა თქვენთვის ისეთივე საყვარელი საგანი გახდება, როგორც სპორტი, იმიტომ რომ ვიცი რომ სპორტი ამასახში ყველას ძალიან გიყვართ და მინდა რომ გავუწიოთ რაღაცნაირად კონკურენცია სპორტს. აღნიშნული დღის თემა არის პროცენტი. ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ ყველგან გვხვდება პროცენტი, აი ესეთი სიმბოლო. გვხვდება მაღაზიებში სახაცლო ფასდაკლებების დროს, გვხვდება გასაგარკვეულ დიაგრამებზე. კი ვარ შეჩეული ამ სიმბოლოს, რა არის, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული, ვიცი თუ არა კარგად. ამიტომ ჩემი მიზანია უფრო მეტი გაგაგებინოთ პროცენტზე. სანამ გადავალთ პროცენტზე, მოდი გავიხსენოთ ჯერ რა არის მთელი რიცხვები, ნატურალური რიცხვები და წილადი რიცხვები. დავუშვათ ჩვენ, გადავწყვიტეთ გამოვაცხოთ ტორტი. და ხედავთ რომ არის 3 ცალი მთელი ტორტი. ნატურალურ რიცხვებს ვიყენებთ მთელი დასათვლელად, ხო? ანუ მთელი 1 ტორტი, 2, 3, 4, 5, მაგრამ ეხლა ჩვენ გადავწყვეტთ ტორტი დავჭრათ რამოდენიმე ნაწილად და გავინაწილოთ. ან ჩვენ თვითონ მივირთვათ, ან სხვას მივცეთ და როგორ უნდა ჩავწეროთ ეს ნაწილები. ამისათვის გახდა საჭიროება შემოგვეღო ახალი ტიპის რიცხვები, რომელსაც ეწოდება წილადი რიცხვები. აი ესეთი, წილადი რიცხვები. თქვენ უკვე იცით წილადი რიცხვები, რომ მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ. ანუ არის 1 მერვედი, ანუ 1 მერვედი წილადი გვიჩვენებს, რომ ტორტი გაყოფილია 8 ტოლნაწილად და ავიღეთ 1. შეგვიძლია ვიღოთ 2 ნაჭერი, 3 ნაჭერი. შესაძლოა მრიცხველი იზრდება 3 მერვედი. ასევე შეგვიძლია ტორტი არ გავჭრათ 8 და გავჭრათ 7 ნაჭრად, 6 ნაჭრად, ხო? ანუ მნიშვნელი გვიჩვენებს, რამდენ ტოლნაწილად არის მთელი გაყოფილი, ხოლო მრიცხველი გვიჩვენებს, რამდენი ნაჭერი ავიღეთ. ანუ წილადი არის რიცხვი, რომელიც გვეხმარება ნაწილებზე ვისაუბროთ. ამის შემდეგ თქვენ როგორც გახსოვთ, ჩვენ ვისწავლეთ 10 წილადები. მოდი გავიხსენოთ კიდევ 10 წილადები. 10 წილადი არის ისეთი წილადი, რომელსაც მნიშვნელში აქვს 10-ის ჯერადები. 10, 100, 1000 და ასე შემდეგ. ყოველთვის მნიშვნელში მოიაზრება, რომ აქვს 10-ის ჯერადი. ამისათვის ჩვენ გვაქვს ესეთი ჩანაწერი: 0.1. 0, 1 მიასედისთვის გვაქვს 0.01, ანუ მძიმის შემდეგ არის 2, უკაცრავად 100 როცა არის მნიშვნელში, მძიმის შემდეგ არის 2 რიცხვი. 0.001. ალბათ გაინტერესებთ, რატომ არის ამდენი ჩანაწერები საჭირო, იმიტომ რომ გვაქვს წილადი, შემოვიდა 10 წილადი და თქვენ ყოველთვის გგონიათ ხოლმე, რომ მათემატიკა რაღაცებს ართულებს, არა და არ ვართულებთ. ჩვენ რო არ შემოგვეტანა ეს აღნიშნვა, წარმოიდგინეთ მაღაზიაში შეხვიდოდი და იქნებოდა: პური ღირს 1.117 ლარი. რაღაც უცნაური ჩანაწერია, არა? ესე რო ეწეროს ახლა ფასები. 10 წილადი გვეხმარება უფრო ლამაზად და მოკლე ჩანაწერები გავაკეთოთ. ამ ახლა გადავიდეთ კონკრეტულად რა არის პროცენტი. პროცენტი არის სპეციალური სახის წილადი, ანუ წილადი, რომელსაც მნიშვნელში ყოველთვის აქვს 100. იგი როცა მნიშვნელში აქვს 100, ჩვენ ვიცით, რომ შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც 0.001 და ასევე შეგვიძლია შემოვიტანოთ აღნიშვნა და დავარქვათ, რომ არის 1%. ესე იგი 1% ნიშნავს 1 მეასეთ ნაწილს. პროცენტი არის ესეთი პერცენტუმ, ესეთი სიტყვა, მიქრამდეც ყოველ მეასეთში ნიშნავს, ძველი ფუძი აქვს ამ სიტყვას. ესე იგი 1% ნიშნავს 1 მეასეთს. მოდი ახლა გავაგრძელოთ ფიქრი აღნიშნული კანონზომიერებით და ვიფიქროთ, რა იქნება 3 მეასეთი. მე მგონი არ არის, ხო, რთული. 3 მეასეთი იქნება 3%, 5 მეასეთი იქნება 5% და თუ რიცხვში ჩავწერთ ნებისმიერ რიცხვს, ვთქვათ x-ი, x-ი უცნობია და ყოველთვის ესე გვიყვარს ხოლმე x-ი შემოტანა, x-ი მეასეთი იქნება 6%. ახლა ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რა, მოდი აქ ცალკე ამოვწეროთ, რაც უნდა დავიმახსოვროთ აუცილებლად. ესე იგი 1%, 1 მეასეთი არის 1%. 100 მეასეთი, აი ეკრანზედაც ხედავთ ამას, რომ 1% არის 1 მეასეთი, ხოლო 100% გამოვა 100 მეასეთი და გამოვა 1 მთლიანი. ესე იგი 1 მთლიანი მეორენაირად შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც 100%. ესე იგი როგორც ჩვენ უკვე მივხვდით, ჩვენ შეგვიძლია წილადი წარმოვადგინოთ როგორც 10 წილადის, ასევე შეუსაბამოთ პროცენტი. რა იქნება, მოდი დავსვათ ესეთი საკითხი. რა იქნება წილადი,
შესაბამისი პროცენტი, თუ წილაც მნიშვნელში არ ექნება 100 და თქვა წილაც მნიშვნელში ექნება 20. გვაქვს თქვა 3 მეოცედი. ახლა გავიხსენოთ წილადის ძირითადი თვისება. წილადის ჩვენ გვაქვს უფლება, წილადის მრიცხველი და მნიშვნელი გავამრავლოთ არანულოვან რიცხვზე, ან ნულისგან განსხვავებულ რიცხვზე. თქვათ მე მინდა 20-ის ნაცვლად მქონდეს 100. რა რიცხვზე უნდა გავამრავლოთ 20 რომ მივიღოთ 100? მართალია, 20 უნდა გავამრავლოთ 5-ზე რომ მივიღოთ 100. ესე იგი გამოვა ესეთი. 20 გავამრავლეთ 5-ზე, 3-ის გავამრავლეთ 5-ზე. ესე იგი მიზანია 3 მეოცედი წარმოვადგინო ისეთი წილადის სახით, რომელსაც მნიშვნელში ექნება 100. ამისათვის მრიცხველის და მნიშვნელის გავამრავლე 5-ზე. მივიღეთ 15 მეასედი იგივე 15%. მოდით ახლა მე კიდევ ერთ გზას გახსენებთ, აქ იმიტომ გავაკეთე მეორე ჯოხიც, როგორ შეგვიძლია წილადი წარმოვადგინოთ პროცენტის სახით. ეს უფრო უნივერსალური გზა და დროთა განმავლობაში მიხვდებით, რატო არის ეს უფრო მეტად მარტივი და გამოსაყენებელი. თქვა, ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს უფლება ნებისმიერი რიცხვი გავამრავლოთ 1-ზე. ამით არაფერი არ იცვლება, 1-ზე გამრავლებით არაფერი არ იცვლება. ასევე ჩვენ ვიცით, რომ 1 იგივე 100%-ია, შეესაბამება 100%-ს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია 1-ის ნაცვლად ჩავწეროთ 100% და მივიღებთ, შევკვეცავთ, ესე იგი 20 და 100 ორივე იყოფა 20-ზე, ანუ ესე შევკვეცოთ, აქ მივიღებთ 5 და მივიღებთ ისევ 15%. ესე იგი, მოდით დავიმახსოვროთ. იმისათვის, რომ წილადი წარმოვადგინოთ პროცენტის სახით, აუცილებელია და საკვარისი მარტივი გზით, რომ გავამრავლოთ 100%-ზე. ანუ ეს უფრო არის მეორე გზაც, მაგრამ გირჩევთ ხშირად ეს გამოიყენოთ ხოლმე და მიხვდებით რატომ, თუმცა შეგიძლიათ ესე ის ფუძე, რომელიც დაიყვანება 100-ზე, მარტივ ამ გზითაც წახვიდეთ. ახლა განვიხილოთ ისეთი მაგალითები პირიქით. პროცენტი წარმოვადგინოთ წილადის და 10 წილადის სახით. ახლა და ეკრანზე გამოჩნდება ცხრილი და გავარჩიოთ ერთად აღნიშნული მაგალითები. ესენი არის ის პროცენტები, რომელსაც ხშირად ხმარობთ, უფრო ხშირად, აი, მაგალითად მაღაზიებში ფასდაკლების დროს ხშირად ამობენ 10%, 20, 25, უფრო ხშირად გამოსაყენებელია. მოდით ახლა განვიხილოთ, განვიხილოთ პირიქით. პროცენტი წარმოვადგინოთ ჯერ წილადის, ხოლო 10 წილადის სახით. 5% იქნება რა? 5 მეასედი. ანუ იგივე, როგორც 10 წილადი, 0.05. შესაბამისად 10% იქნება 10 მეასედი იგივე 0.1. იმუშავეთ რვეულებში ჩემთან ერთად. ეხლა მე აღარ ჩავწერ სპეციალურად და იმედი მაქვს, რომ თქვენ რვეულებთან შეხეთხართ ახლა და გააგრძელებთ მუშაობას. 20% იქნება 20 ნიშნულში მეასედი, იგივე 1 მეხუთედი, იგივე 0.2. 25% იქნება 25 მეასედი. როგორც წილადი შეგვიძლია შევკვეცოთ 25% და წარმოვადგინოთ როგორც 25 მეასედი. და როგორცაც წილადი 0.25. 25 მეასედი ასევე არის 0.25. 50% არის 50 მეასედი, იგივე 1 მეორედი ან 0.5. მე მგონი არ არის ხო რთული პროცენტებში გარკვევა. ახლა განვიხილოთ რა, როგორ ვიპოვოთ რიცხვის პროცენტი და განვიხილოთ ერთი ძალიან საინტერესო ამოცანა. დედამიწა ჩვენ ვიცით, ან ყოველთვის მასწავლებლების სკოლაში ან მშობლები მოწოდებას გიკეთებენ, რომ ძალიან ბევრი წყალი დალიეთ და წყალი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და მოდი აბა გავერკვათ, რატომ არის წყალი ესეთი მნიშვნელოვანი. დედამიწის 29% შედგება ხმელეთისგან. აი ახლა გამოჩნდება 30, განვიხილოთ ესეთი ამოცანა. დედამიწის 29% შედგება ხმელეთისგან. 29%.
ხოლო დანარჩენი 29% ხმელეთია, რამდენი იქნება დანარჩენი მთლიანი დედამიწა 100%? დანარჩენი იქნება 71%. 71% დედამიწის შედგება წყლისგან. ასევე, თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ, ადამიანის ორგანიზმის 60% შედგება წყლისგან. ანუ ჩვენი წონის 60% არის წყალი. ახლა მოდი გამოვიანგარიშოთ კონკრეტულ მაგალითზე. რამდენი იქნება 50 კილოგრამიანი ადამიანზე, რა წილის წყალი მოდის, ხო? ანუ დაუშვათ, ჩემი წონა არის 50 კილოგრამი და რამდენი იქნება წყალი ამ 50 კილოგრამში, ხო? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ვიპოვოთ 50-ის 60%. ესე იგი, ამოცანა არის ესეთი, რომ ჩვენ უნდა ვიპოვოთ 50-ის კილოგრამის, მოდი დავაზუსტოთ. 60%. ესე იგი, ჩვენ უკვე ვიცით, მოდი გავიხსენოთ, რომ პროცენტი არის წილადი, რომელსაც ნიშნულში რა აქვს? 100. ესე იგი, ვიპოვოთ 50-ის 60%, ნიშნავს ვიპოვოთ 50-ის 60 მიასედი ნაწილი. როგორ შეგვიძლია ვიპოვოთ? აბა ეს ნიშნავს 50 გავყოთ 100 ტოლნაწილად და ავიღოთ 60. ანუ ან მეორე გზა, უფრო მარტივი გზა არის ესეთი. 50 გავამრავლოთ 60 მეასედზე. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად იცით წილადების მთელის და წილადის გამრავლება ერთმანეთზე. ამაზე აღარ შევჩერდები და როგორ გავამრავლოთ? ერთი გზა არის, რომ შევკვეცოთ მეორე, მოდით გასწავლოთ უფრო მარტივ გზას. ეს იგივეა, 50 გავამრავლოთ 0.6-ზე. 60 მიასედი იგივე რა არის? 0.6. 0.6-ზე. და ეს არის 30 კილოგრამი. ვიცი რამოდენიმე თქვენთაგანი ამ ამოცანას ესე ამოხსნიდა. და შეკვეცდა ნულებს და 5-ჯერ 6. ესეც სწორია. ანუ მე ძალიან მინდა მიგაჩვიოთ ერთ რამეს, რომ მათემატიკაში ყოველთვის არ არის ერთი და იგივე გზით ამოხსნათ ამოცანები. ანუ ოპერაციები შეიძლება ზოგ ესე ურჩევნია შეასრულოს, ზოგს ისე და თავარია მართებული იყოს, ანუ ყოველთვის ტოლობიდან ტოლობამდე გადასვლა სწორი იყოს. ესე იგი, გავიმეორებ. იმისათვის, რომ ვიპოვოთ 50-60% ნიშნავს 50 უნდა გავამრავლოთ 60 მეასედზე. მივიღეთ ამ შემთხვევაში 30 კილოგრამი. ახლა რა იქნება ჩვენ თუ ჩავწეროთ ამის ზოგადი ჩანაწერი. თქვათ გვაქვს რაღაცა არიცხვი და მინდა ვიპოვო მისი x%. ანუ მინდა ვიპოვო არიცხვის x%. ესე იგი, იმისათვის რომ ვიპოვო 100x%, არის ესე a გავამრავლო x%-ზე. ანუ იგივეა a გავამრავლო x%. და მივიღებ რაღაცა b რიცხვს. აი, ეს არის ჩვენი სამუშაო ფორმულა. ამოცანებს პროცენტებზე გავაგრძელებთ კიდევ შემდეგ გაკვეთილზე უფრო ხრმად. ერთადერთი მინდა მოდით შევაჯამოთ ეს გაკვეთილი და გავიაროთ ყველაფერი უფრო თავიდან ბოლომდე. ესე იგი, დღევანდელი დღის თემა იყო პროცენტი. პროცენტი არის წილადი, რომელსაც მნიშვნელში აქვს ყოველთვის 100. ესე იგი, როცა სადმე ფასდაკლება იქნება რამე აქცია, თუ შეგზანდებით ბანკში და დაინახავთ ნიშანს პროცენტს, უნდა იცოდეთ, რომ იგულისხმება 1 მეასედი ნაწილი, ანუ რაღაცა მთელის მეასედი ნაწილი. ანუ თუ გვაქვს x%, ნიშნავს x მეასედ ნაწილს. x მეასედ ნაწილს. 100% ნიშნავს 100 მეასედს და უდრის ყოველთვის 1-ს. ასევე, ვიპოვოთ რიცხვის x%, ნიშნავს ეს რიცხვი გავამრავლოთ x%-ზე. ამით დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა. იმედია, ძალიან მარტივად გაიგეთ და არ გაგიჭირდათ პროცენტის გაგება. ანუ დავალებათ, გეკნებათ, გამოიანგარიშეთ თქვენი წონის რამდენი ნაწილი იქნება წყალი. ხო ვიცით, წონის 60% არის წყალი და ყველა თითოეულ თქვენთაგანმა თქვენ წონაზე გამოიანგარიშეთ რა ნაწილი შეადგენს წყალს. სასიამოვნო იყო თქვენთან ერთად დროის გატარება. მომდევნო გაკვეთილამდე, დროებით.